ამ ვიდეოში გიჩვენებთ, როგორ უნდა შეცვალოთ ავტომობილის წინა ფარის ნათურა. შეარჩიეთ და შეიძინეთ თქვენი ავტომობილისთვის რეკომენდებული ნათურა Tegeta Motors-ში. ნათურის ხარისხი განისაზღვრება არა მარტო ნათების სტილითა და სიკაშკაშით, არამედ პირველ რიგში რესურსით. ნებისმიერ ნათურას გარკვეული რესურსი აქვს და რაც უფრო დიდია ის, მით უფრო დიდხანს იმუშავებს. ნათურის გამოსაცვლელად რამდენიმე ხელსაწყო გჭირდებათ. პროცესი მარტივია და ნათურას საკმაოდ სწრაფად გამოცვლით. შესაძლოა დაგჭირდეთ რამდენიმე კომპონენტის მოხსნა. არ დაატანოთ ძალა ელემენტების მოხსნისას, რადგან ასე შეიძლება დეტალები დააზიანოთ. როდესაც ნათურის კორპუსი თავისუფლად ხელმისაწვდომი გახდება, ამოიღეთ ფრთხილად. დააკვირდით და დაიმახსოვრეთ მისი პოზიცია. მოხსენით ძველი ნათურა ფრთხილად. დაამუშავეთ კონტაქტის ადგილები სპეციალური სითხით, შემდეგ გააშრეთ. ფრთხილად ჩასვით ახალი ნათურა და დააბრუნეთ მისი კორპუსი ფარში ისე, როგორც იყო მოხსნამდე. შეამოწმეთ განათება და დარწმუნდით, რომ ყველაფერი წესრიგშია. დაამაგრეთ კომპონენტები და დეტალები, თუ კი მათი მოხსნა დაგჭირდათ. დახურეთ კაპოტი და სულ ეს არის. თქვენს ავტომობილში ნათურა გამოცვლილია.